მა უნდა და აი ამ სურათებს ახლა გააცოცხლებენ გუგა კუზანოვი და მზია ორველაშვილი 95104 უცუდად გამომივიდეს მან პატიეთს უყალო მაგრამ ბატონი გუგა არის 42 43 წლის გახდა გუშინ და ცოტა უნდა გაითვალისწინო მისი ასაკი მან პატიეთს ცეკვავ ჩემ ერთ საყვარლეს ცეკვას კინტაურს ბოთლის დადგმას თავზე კი მასწავლის ჩემთვის ძნელი არის ნებისმიერი ცეკვა სულ ესე რომ დამაყენო და ესეთი რაღაცა რომ გავაკეთო, ეგ ძნელია ჩემთვის. ეს ხასიათის ცეკვა არის. აი, უნდა იყოს ამ ხასიათზე. თუ ეს ცეკვა შეასრულო თავიდან ბოლომდე. შეიძლება ტექნიკურად ძალიან ძნელი არ იყოს როგორც სხვა ცეკვები, მაგრამ თუ ხასიათში არ ჩაჯდა, საერთერფი არ გამოდის. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ქორეოგრაფებს, იმიტომ რომ აი რაღაცნაირად აი მოგვიდგნენ ძალიან კარგად მოგვიდგნენ, აი რეალურად პროფესიონალურად მოგვიდგნენ და რა ვიცი, აი სასწაულს ახდენს ეს ხალხი. აჰა. ცოტა შეგადგენს ძალიან მაგრა გამოსდის აი ეს. თვალი არ გეცეს. 95104. და გვირეკი. და დაგვიმესიჯი. გუგა კუზანოვი და მზია ორველაშვილი ძველი თბილისის სურათები გუგა ძალიან მოგიხდათ ეს ცეკვა. პირადად ჩემთვის ძალიან კარგი იყო და ნახოთ ჟიური რა სიტყვის. ჟიურის დგან და ოთხი შენგან დავიწყე. ძალიან მაგარი იყო.
ძალიან მიყვარს ეს ცეკვა და ერთი რამე მინდა ვთქვა, რომ კინტოები ხო, როგორც მე ვიცი, იყვნენ ხელოსნები, წვრილი მოვაჭრეები და 21 საუკუნეში პლასტიკური ქირურგები დაემატენ. მე მგონი შენ იპოვე შენი ცეკვა გუგა და მე რატომ ღას მგონია რომ შენ დღეს არ გავარდები და სეზონის ბოლომდე რო კინტაური ცეკვა მე მგონი ძალიან მაგარი იქნება. ასე რომ გილოცავთ, ვამაყობთ შენით, გაიხარე, დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ნინო რას გვეტყვის? ნამდვილად ეს იუმორისტული ცეკვა იყო, ძალიან ცეთი საინტერესო, ყველას ღიმილი ქონდა სახეზე, როგორც აგიყურებდნენ, მანერული იყო, როლში ძალიან კარგად ჩაჯექით, ეს თქვათ, ძალიან ცეთი იყო. დადგმასავით გამოვიდა პატარა სპექტაკლივით და არტისტიზმით ნამდვილად ძალიან იგრძნობოდა ამ ცეკვაში. Ну, расაკვირველი ახლა რთულ მოძრაობებზე აქ არ არის ლაპარაკი, არ იყო ახლა ეს ისეთი რთული შესასრულებელი და მე ვთვლი, რომ ძალიან დიდი მიღწევა, კარგად გამოვიდა ეს ცეკვა, მთლიანად კომპოზიცია ძალიან ისეთი იყო, სასიამოვნო საყურებელი. დიდი მადლობა, ქალბატონო. გავაცილოთ TBC ოთახში გუგა და მზია. დიდი მადლობა. ესეთი ცეკვის შეფასება ალბათ მხოლოდ ესე შეიძლება. პლასტიკური ქირურგიის კინტო. და ისიც მოემართება ჩვენსკენ თავის უმშვენიერეს მეწყვილესთან ერთად. აპლოდისმენტები თუ გავამხნევებთ, ხო, საოცრება იქნება. ძალიან დიდი მადლობა ყველას. ძალიან კარგი იყო მართლაც, რომ ახლა კი ყველამ ერთად ნახოთ ჟიურის შეფასება. ნინო სურგულაძე. ცხრიანი. ოთარ ტატიშვილი. 9. ნინო სუხიშვილი. 8. გოჩა ჩერტკოევი. 5. 31 ქულა. გუგა, მე მგონი აი ესე უნდა გესაუბრო, რა სიტყვი. მოკლედ, ესე იგი, ნინო სუხიშვილი მინი სპექტაკლი უწოდა ცეკვას. ოთარმა კითხვა, რომ შენ იპოვე შენი ცეკვა, რამდენად ეთანხმები და რამდენად კვაყოფილი ხარ აი ამ ყველაფრით, როგორი იყო ბოთლის ცეკვა? მაყოფილი ნამდვილად ვარ, იმიტომ რომ ჯერეთი ძალიან მართლა ძალიან მომწონს და ძალიან მიყვარდა ყოველთვის ეს ცეკვა. საერთოდ ქართულები და მათ შორის კინტაური. რა ვიცი, ახლა როგორ შევასრულე მე ჩემი თავი არ მინახია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ აი იცით როგორ ძალიან მინდოდა მე ცეკვა. შენ თვითონ ისიამოვნე შესრულებით, ეს არის ისიამოვნე და ნამდვილად აი ეხლაც ძალიან მიხარია რომ ვიცეკვე. და საერთოდ მე სულ ვამბობდი ჩემს მეუღლეს ვეუბნებოდი ნინოს, რომ აი ქართულ ცეკვას ვიცეკვევდა, შენ მეუძმ იმას რა ქვია ცეკვას და რა ვიცი, ხა მე მგონი კარგად გამომივიდა და ნამდვილად ძალიან კარგად გამომივიდა. დიდი მადლობა. ყველას აბსოლუტურად აი ამ კოლექტივს, იმიტომ რომ არა ჩეულებრივი ხალხია. ესე იგი აი გადაყოლერები იყვნენ ჩვენზე. ხა მე მოცეკვავე ნამდვილად არა ვარ პირველად ჩემ ცხოვრებაში ვიცეკვე ქართულები, მაგრამ აი ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ ნამდვილად რაღაცა გამოგცლო და შედეგიც სახეზე იყო.